ახალციხის რაიონულ სასამართლოში ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოლაჯურის საბავშვო ბაღის ყოფილი მენეჯერის საჩივრის განხილვა გრძელდება. პროცესზე მოსარჩელე და მოპასუხე მხარეების მოკიცებულებების გამოკვლევა მიმდინარეობს. დღევანდელ სხდომაზე მოპასუხე მხარე 4 მოწმე წარადგინა, თუმცა მათგან მხოლოდ 3-ის დაკითხვა მოხერხდა. წარდგენილი მოწმეებიდან ყველა მათგანი სოფელ ბოლაჯურის საბავშვო ბაღის თანამშრომელი იყო. მეცხრე არხთან კომენტარი მოპასუხე მხარის წარმომადგენლებმა არ გააკეთეს. ყოფილი მენეჯერის ლალი მაისურაძის ადვოკატის განცხადებით კი ჩვენებების მიხედვით ის ფაქტი დადასტურდა, რომ მაისურაძე დაკავებული თანამდებობიდან მიზანმიმართულად პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლეს. შეგახსენებთ, რომ ლალი მაისურაძე ადიგენის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების დირექტორს პოლიტიკური მოტივით გათავისუფლებაში ადანაშაულებს. მოპასუხე მხარე კი მაისურაძეს საბავშვო ბაღიდან 2 პურის მოპარვას ედავება. დღევანდელ პროცესზე ნამდვილად გამოიკვეთა ის, რომ ჩვენ რაზეც არგუმენტირებულად ვადასტურებდით სარჩელში, რომ მიზანმიმართულად მოხდა ლალი მაისურაძის განთავისუფლება, ეს იყო კობაჩხიტუნიძის ინტერესებიდან გამომდინარე. მოწმეებმა დაადასტურეს, რომ კობაჩხიტუნიძე არის სოფლის დეპუტატი, ამასთანავე არის დღევანდელი საბავშვო ბაღის მენეჯერის ძმა და ყოფილი მენეჯერი აღნიშნული ბაღის იყო დედამისი.